Guram imnadzestan ertad gavagრძელებ საუბარს ის ჩვენი სტუდიის სტუმარია. Guram, მოგესალმებით, მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში და უპასუხებთ ჩვენს შეკითხვებს. Გითხარით პირველ რიგში თქვენი დაკვირვება, თქვენი შეფასება, აი მესამე დღეა, არის ყველაფერი მოსალოდნელი ქართული ოცნებისგან, რომელიც პირდაპირ აცხადებს, რომ ყველა გზით ხელს შეუშლის საგამოძიებო კომისიის შექმნას, რაც პირდაპირ არის აღქმული ალიანსში ყოფნად კლანთან. გამარჯობა, მადლობა მოწვევისთვის. În principiu, istoria are absolut rod, este cea mai bună română care te una. Este aris clantan alianț și opna. Samsuharod cartoliot neba. Oada presăgete. Psimistuiți rom să samartloși arsebuli probleme bi argamum zeurdes argahtes. Sazgadobruit politicul ganxelu isagani. Da ayam interese bistuiți ism zadaris rom da argios misive dațereli constituția misive dațereli parlamentis reglamenti pehkoșgatelos qolana ir demokratiuli politicuri თამაშის წესები და ამასაკეთებენ მხოლოდ იმის გამო, რომ უბრალოდ სასამართლოში არსებულ პრობლემებზე არ იყოს საჯარო განხილვები, არ იმუშაოს პარლამენტმა. ამასაკეთებენ იმისთვის, რომ კონკრეტული მოსამართლეები, რომლებიც წინა ხელისუფლების დროსაც და ახლაც ამ წლებშიც უამრავი დამაზიანებელი საქმიანობით იყვნენ დაკავებულები, ნაცვლად მოსამართლეობისა, ისინი მხოლოდ ფორმალურად არიან რეალურად მოსამართლეები და მხოლოდ ფორმალურადაც ვიათ ანტიები სინამდვილეში ეს ადამიანები როგორც წესი დაკავებულები იყვნენ ხოლმე პოლიტიკური დაკვეთების შესასრულებლად და სხვა მოსამართლეების ნებაზე გავლენის მოსახდენად, აი ამ მოსამართლეების დასაცავად ისინი მზად არიან რომ დაარღვიონ კონსტიტუციაც, დაარღვიონ რეგლამენტიც და უბრალოდ ბოიკოტი გამოუცხადონ საპარლამენტო ცხოვრებას. ეს არის აბსოლუტურად აბსურდული და სასაცილო ვითარება, რომ არა ტრაგიკული. Rodisați faktiorod saparlamento umravlesoba atskhadebs boikots. Asti rame ar xteba normalur demokratiul sakhmtsipoebshi. Კი ბატონო, აი მაყურებელმა კიდევ უფრო კარგად რომ გაიგოს რატომ არის მნიშვნელოვანი ამ საგამოძიებო კომისიის შექმნა კლანთან პირდაპირ კავშირში არა, თუმცა გვახსოვს რამდენიმე წლის წინ თქვენს მონაწილეობდით საპარლამენტო გასაუბრებებში, როდესაც მოსამართლებს ირჩევდნენ და მე ვფიქრობ, მაშინ ძალიან კარგად გამოჩნდა განსაკუთრებით პროფესიონალიზმის კუთხით მოსამართლეების პროფესიონალიზმის ნაწილში, აი რა მოხდება თუ შეიქმნება საგამოძიებო კომისია. იქ შესაძლოა მაგათად ლევან მურუსიძე საერთოდ არ მივიდეს ამ საგამოძიებო კომისიის მოთხოვნის მიუხედავად, თუმცა მივლენყოფილი მოსამართლეები. ხო, პირველ რიგში ერთ ძალიან მარტივ მოკლე კომენტარს გავაკეთებ. გუშინ ბატონი კობახიძის გამოსვლა იყო ძალიან საგულისხმო, როდესაც ის ამბობდა, რომ სინამდვილეში სასამართლოსთან დაკავშირებული საკითხები თითქოს არ აწუხებს ჩვენს მოქალაქეებს. სწორედ ასეთი სურათის დახატვა უნდა დღეს ხელისუფლებას, რომ სასამართლოში არსებული ვითარება და იქ არსებული პრობლემები არ შეეხება ამ ქვეყნის მოქალაქეებს და ეს ვიღაც გაუგებარი ადამიანების ან პოლიტიკური ელიტის თუ თქვათ რამდენიმე სამოქალაქო ორგანიზაციის პრობლემა არის. ეს ასე არ არის ნამდვილად და ყველაზე კარგად ეს თვითონ ხელისუფლებამ იცის, იმიტომ რომ 2012 წელს სწორედ ამ დაპირებით მოვიდა ქართული ოცნება ხელისუფლებაში, რომ ისინი აღადგენდნენ სამართლიანობას. მათი მაშინდელი განცხადებები რომ ნახოთ, ქალბატონი თეატრულოკიანი თუ სხვაები ხო, ლიდერები პირდაპირ საუბრობდნენ, რომ მიხეილ ჩინჩალაძე მაგალითად წასასვლელი არის სასამართლო სისტემიდან, რომ ლევონ მურუსიძის სასამართლო არის სამარცხვინო. ისინი საუბრობდნენ სანდრო გირგვლიანის საქმეზე და იქ დაშობულ ძალიან სერიოზულ ხარვეზებზე და დანაშაულებზე, ხო? და დღეს ეს მოსამართლეები არიან ფაქტიურად ავანგარდში ქართული სასამართლო სისტემისა და ასეთი სასამართლო დამაზიანებელი არის არა რომელიმე კონკრეტული პოლიტიკური აქტორისთვის ან თქვათ ადვოკატისთვის საკანებული. ეს დამაზიანებელი არის ქვეყნისთვის, ეს დამაზიანებელი არის ამ ქვეყნის თითოეული მოქალაქისთვის, იმიტომ რომ ნებისმიერ ჩვენგანს ხვალ შეიძლება მოგვიწიოს სასამართლოში წასვლა, სასამართლოში საქმის წაღება, ხო? ამიტომაც აი ასეთი ვითარების დახატვა ძალიან არასწორი არის. მაგრამ ეს შეცდომა არ არის, ეს განზრახ არის გაკეთებული იმისთვის, რომ ჩვენი საზოგადოებისთვის ეს არ იყოს ნომერ პირველი საკითხი და ყოველ რაღაც მოჩვენებით პრობლემებზე ვისაუბროთ მაშინ, როდესაც მართლმსაჯულება ნამდვილად არის ეს საკითხი, რომელიც ყველას აწუხებს. და მეორე რა შედეგი შეიძლება ჰქონდეს კომისიის შექმნას, ხო? აქაც ძალიან ბევრი კითხვა არის და ნამდვილად კომისიის შექმნა ავტომატურად არ ნიშნავს იმას, რომ სასამართლოში არსებული პრობლემები მოგვარდება, ხო? განსაკუთრებით იმ ფონზე, რომ დღეს პარლამენტში არიან ეგრიწოდებული მოჩვენებითი ოპოზიციური პარტიები, რომლებმაც შეიძლება შექმნან კომისიაში ვითომ ოპოზიციური უმრავლესობა, მაგრამ ხელი შეუშალონ რაღაც ისე მათ გაატარონ ისევ საპარლამენტო უმრავლესობის ანუ ქართული ოცნების ინტერესები, ხო? ეს იგივე ევროპელი სოციალისტები, რომლებიც ღიად არ ყოფილა შემთხვევა აქამდე, როდესაც ისინი ღიად აპირისპირებაში მოსულიყვნენ ხელისუფლებასთან, ხო? ეს რისკები არსებობს და მათ შორის ის რისკებიც არსებობს, რომ იქ დაბარებული მოსამართლეები, მათ შორის მურუსიძე იქნება თუ ბატონი მიხეილ ჩინჩალაძე, რომელიც უბრალოდ საჯაროდ არ ჩდება. საჯაროდ კი არა, საპარლამენტო სასამართლო შენობის დარბაზებშიც კი არ ჩდება, მიხეილ ჩინჩალაძე საქმეებს არ განიხილავს. ამიტომ არავითარი გარანტია ცხადია არ გვაქვს, რომ დაბარების შემთხვევაში ის შეიძლება მივიდეს პარლამენტში კომისიაში, ხომ? ამის მიუხედავად არიან ძალიან ბევრი ყოფილი მოსამართლეები, მათ შორის არიან ბევრი ადამიანები, ვინც იყვნენ მსხვერპლი ამ არჩევნების, რომლებიც მზად არიან რომ ისაუბრონ, რომლებიც აი მაგალითად სულ მახსენდება ხოლმე გაგაწყვეტნე ბესარიონ ალავიძე, რომელიც ამბობს, რომ თუ შეიქმნება საგამოძიებო კომისია, მე მივალ ამ კომისიის ხდომაზე და მოუყვები უფრო მეტს. ხო, ეს არ არის შემთხვევითი ადამიანი, ვისაც გავლილი არ აქვს, ასე ბესარიონ ბესო ალავიძე არის ადამიანი, რომელიც 10 წლის განმავლობაში იყო უზენაეს სასამართლოს მოსამართლე და სულ რამდენიმე თვის წინ დატოვა მან მართლმსაჯულების სისტემა, ხომ? და ეს ადამიანი ღიად საუბრობს იმაზე, რომ მის მიმართ ხორციელდებოდა არაერთ გზის ზეწოლა, რომ მის მიმართ შანტაჟი თუ დაშინება თუ სხვადასხვა მექანიზმებით იყო მცდელობა, რომ კონკრეტულ საქმეზე გადაწყვეტილების მიღების დროს მოეხდინათ მასზე ზეგავლენა. და ამ ფაქტზე წარმოიდგინეთ, გამოძიებაც კი არ არის დაწყებული, ან თუ არის დაწყებული, ნუ არ ვიცი, ჩვენ ყოველ შემთხვევაში ბესო ალავიძე არ არის გამოკითხული ოფიციალურად და მისი ჩვენება არ არის საქმეში, ხო? ამიტომაც, როდესაც ასეთი ფაქტები ჟღერდება და ამაზე არავითარი რეაგირება არ აქვს, შესაბამის უწყებს პირველში პროკურატურას, ხომ? ამ დროს უკვე საპარლამენტო კომისიის შექმნა სანდოობაც არ აქვს პრინციპში პროკურატურას, ალბათ. ხო, სანდოობაც არ აქვს და ასეთ ვითარებაში საგამოძიებო კომისიის შექმნა პარლამენტში არათუ რაღაც პოლიტიკური უფლებამოსილება არის პარლამენტის, პირიქით პოლიტიკური ვალდებულება არის უკვე, იმიტომ რომ ასეთი მძიმე ამბები როცა ხდება და ამას ემატება იგივე შეერთებული შტატების მხრიდან კონკრეტული მოსამართლეების დასანქცირება, ხო? უბრალოდ პოლიტიკური ვალდებულება არის და თვითონ საპარლამენტო უმრავლესობას, ხელისუფლებას უნდა აწყობდეს და ერჩივნოს, რომ გამოიძიოს მართლა რა ხდება, რა ვითარება არის, ხო? და რომ თითქოს ესე ხატავენ სურათს, რომ ეს პროცესი წამოიწია მას შემდეგ, რაც მოსამართლეები დასანქცირდნენ. ესე არ არის ნამდვილად. ჩვენ სამოქალაქო ორგანიზაციები და მათ შორის ოპოზიციური პარტიებიც ძალიან დიდი საგამოძიებო კომისიის შექმნას. მათ შორის, როდესაც 12 პუნქტიანი რეკომენდაციის შესრულებაზე მიდიოდა მსჯელობა, ჩვენ იქ ნომერ პირველ მოთხოვნად ვაყენებდით კომისიის შექმნას. იმიტომ რომ თუ კი ჩვენ არ ვიცით რეალურად სრულყოფილი სურათი, რა პრობლემები არსებობს სასამართლოში, ხომ, უბრალოდ აბსურდი არის რეფორმის ახალ სტრატეგიაზე მუშაობის დაწყება, იმიტომ რომ ახალი სტრატეგია უნდა მიმართული იყოს პრობლემების მოგვარებაზე და ამ პრობლემებს სჭირდება სრულყოფილი ანალიზი და ერთგვარი სრულყოფილი სურათის შექმნა, ხო, რა პრობლემები არსებობს. ამიტომაც, ხო, ნორმალურ ვითარებაში კარგი ხელისუფლებას თვითონ უნდა აწყობდეს, შეიქმნას კომისია და თვითონ იყოს დაინტერესებული, რომ გქონდეს სრულყოფილი სურათი სასამართლოში არსებობს. ხო, ვინაიდან არ ვართ ასეთ ნორმალურ ვითარებაში, რომ შევაჯამოთ, გამოდის, რომ ქართული ოცნება ახლა ამ კომისიის შექმნას ეწინააღმდეგება იმის გამო, რომ უფრო მეტმა ადამიანმა არ გაიგოს რა ხდება სასამართლოს სისტემაში. იმიტომ რომ ამას ყოფილი მოსამართლეები მოყვება. კი და მათ ეშინიათ, რომ თუ კი არაჩვენებენ სრულ მხარდაჭერას მოსამართლეებს და აი ამ გავლენებს, ამიტომ შეიძლება საფრთხეში დადგეს მათი გავლენები და ამიტომ ეს წლობით ნაშენები ხუხულა შეიძლება ჩამოინგრეს. ამიტომაც ამისთვის მზად არიან, რომ უგულებელყონ კონსტიტუცია, მათივე დაწერილი რეგლამენტი, დაივიწყონ და ფეხქვეშ გათელონ მათივე დაპირება, რომელთაც ისინი მოვიდნენ ხელისუფლებაში სამართლიანობის აღდგენაზე და მზად არიან, რომ უბრალოდ საბოტაჟი გაუკეთონ საპარლამენტო ცხოვრებას. ხარი დაუჭირონ კლანს თუ შეიძლება გამოიყურებოდეს ასეც, რომ ისინი ერთმანეთის მძევლებიც შესაძლოა იყვნენ, მათ შორის დღეს უკვე როდესაც მოითხოვეს ღარიბაშვილთა შეხვედრა, შეხვდნენ და ასე შემდეგ, ეს საჩვენებდა ალბათ. კი, დღეს უკვე ნამდვილად სასამართლოში არსებული გავლენიანი ჯგუფი და ქართული ოცნების ლიდერშიპი არის ერთმანეთის მძევალი, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ორივე მხარემ ერთმანეთის შაუბნელ საქმეებზე ძალიან ბევრი იციან და არც ერთის გამომძეურება მეორე მხარეს არ აწყობს. ამიტომაც ესეც ლოგიკური არის, რატომაც იქცევა, ამ ფონზე ლოგიკური არის, რატომაც იქცევა ქართული ოცნება ისე, როგორც იქცევა. ძალიან დიდი მადლობა გურამ, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. გურამ იმნაძე, ის სოციალურ სამართლიანობის ცენტრს წარმოადგენს.